Is Dilas, Rustavoze, Mankane Biromitsvoda, da Spetsrazmi, Darbevis sastikmetodebze iqo gadasuli, Premier-ministris telefonze Zari Vashingtonidan shekhtis. Ეს ის მომენტია, როცა მსოფლიო მედია ერთმანეთის მიყოლებით წერს, როგორ არბევენ თბილისში პროევროპული აქციის მონაწილეებს. Ღარიბაშვილს, შეერთებული შტატებიდან სახელმწიფო დეპარტამენტის მრჩეველმა დაურიგა. Საუბარი მძიმე იყო. Ღარიბაშვილს უთხრეს, რომ ვაშინგტონი განცხადებების შემდეგ უკვე მოქმედებაზე გადადიოდა და შედეგს მთავრობა რამდენიმე საათში გრძნობდა. Ღარიბაშვილთან დილით, ადრე, საუბრის ამბავი, ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის მაღალჩინოსანმა დერეკ შოლემ ტვიტერზეც დაადასტურა. Მოსაკითხად რო არ დაურეკავდნენ ესე დროს ღარიბაშვილს ყველა ხვდებით, როგორ ხარ ირაკლი და როგორ მიდის საქმეებიო გვესმის, ბიძინა ივანიშვილს უთხრეს დასავლეთიდან რა იქნებოდა შედეგი მისთვის პირადად, მისი ოჯახისთვის, მისი ქონებისთვის და ივანიშვილს ყოველთვის საკუთარი ფული ურჩევნია ყველაფერ სხვას და გადაწყვეტილება შესაბამისი მიიღო. Ამ დროს ჩვენი ინფორმაციით ღარიბაშვილი უკვე ივანიშვილთან რეკავს. Დილით ადრე უყვება ვაშინგტონიდან მიღებული უკანასკნელი გაფრთხილების ამბავს. Ამის შემდეგ ივანიშვილისგან ზარი უკვე კობახიძის ტელეფონზე შედის. ხალხმრავალი დემონსტრაციით შეშინებული ივანიშვილი კობახიძეს მითითებას აძლევს. Კანონი უნდა გავქმდეს. Ბატონო ირაკლი, თქვენ გააგებინეთ კურსს, რომ კანონპროექტის გაწევა იყო დაგეგმილი. თქვენ დაგირეკათ ბიძინა ივანიშვილმა. თქვენ გითხრათ ბიძინა ივანიშვილმა, ბატონო ირაკლი. Ქართული ოცნება საიტნოთში მოქმედებდა. Დრო აღარ ქონდა. Უკანდახევის ამბავი სასწრაფოდ უნდა გაეშღერებინა. Ამიტომ ირაკლი კობახიძის დაწერილი განცხადება 10 საათსა და 7 წუთზე ქართული ოცნების Facebook-ის გვერდზე აიტვირთა. Ოცნებამ უკან დაიხია. 76 დეპუტატიდან ნაწილმა, ვისაც ამ კანონზე ხმა მიაცემინეს, Facebook-ით გაიგო, რომ რუსული კანონი უკან უნდა გაეხმოთ. Მართველ პარტიას ისე ეჩქარებოდა, რომ თანაგუნდელები არც კი გააფრთხილეს. Ვინ გაგაგებინათ, რომ გაწევა უნდათ კანონპროექტის? Ჩვეულებრივად, როგორც ხდება ხოლმე გუნდში, კომუნიკაცია ამ ფორმით მივიღეთ ჩატში. ჩატში შემთხვევაში. Არა. როგორ გაიგეთ? ირაკლი კობახიძისგან. ჩატში დაწერა. ირაკლი კობახიძისგან გამიკითხრათ, რა გითხრათ? გითხრა ის, რაც ყველასათვის არის ცნობილი, რომ გამომდინარე იქიდან, რომ იყო საფრთხე ესკალაციის, ადამიანების ჯანმრთელობას გაუფრთხილდით და მივიღეთ ეს გადაწყვეტილება. Ყველაფერი ფაქტებით დასტურდება. 9 მარტის მოვლენების ქრონოლოგიამ გვაჩვენა, რომ უმრავლესობის დეპუტატები უბრალოდ ნოტარიუსები არიან, რასაც დაავალებენ, ის უნდა გააკეთონ. დილით პოლიცაბჭოს სახელით განცხადება ისე გავრცელდა, რომ 76 დეპუტატისთვის აზრიც კი არავის უკითხავს. ეს კი პირდაპირ ადასტურებს, რომ ამ ქვეყანაში კანონს იღებენ და აუქმებენ მხოლოდ ერთი ადამიანის სურვილით და დანარჩენი ყველა მხოლოდ ღილაკზე თითის დამჭერია. რა თქვა, ჩატში ვინ დაწერა? ჩატში ხო გაიგეთ ეს საფრთხე, რომ უნდა გაგე. არაფერი არ და იქ არა, არავის არ დაუწერია, რომ გაწეულიყო. შევიკრიბოთ, შევიკრიბეთ და იგან ვიხილოთ. ანუ არ უთქვამთ? რა, შეკრება იყო ქართული ოცნების ურალესობის თემა იყო. ეგ იყო გვიან, ეგ იყო გვიან. რა დაგითხრეს მიზეზად, რატომ უნდა გავიწვიოთო კანონი? ხო, ბატონო ბეჟან, აღარ მიშა. არა, გაგი აგიხსნი, ჩემო კარგო. აი, რა გითხრეს? როდესაც ხალხი გამოდის და დეპუტატს, მის არჩეულ დეპუტატს, ნებისმიერი წყარო ვინ არის ხალხია და მოითხოვს, რომ ეჩვენა არ გვინდა, ამიტომ არის, რომ დეპუტატიც უნდა წამოუდგეს ფეხზე და მოუსმინოს ხალხს. აი ეს მოსმენა იყო სწორედ და მითო მივიღეთ ხელს. ბიძინა ივანიშვილის ფაქტორი არ არის. რას ბიძინავე საერთოდ არ ვიცნობ. ბიძინა ივანიშვილს ერთხელ მაგ ხელი ჩამორთეული ისიც არ დახლობს ალბათ მას. საერთოდ არ ვიცნობ რა. იმიტომ რომ შეხვედრა როცა პირველად წარდგინება მოხდა, მაშინ ნახე პირველად. საერთოდ არ ვიცნობ. არავით არის ბიძინა ივანიშვილი ამაში არ დაანებებ თავი რაღაც იბონებ რაღაც. ხუთ შაბათს, დღის პირველ საათზე, უცნების ოფისში პარტიის წევრებს იბარებენ. კობახიძემ თანაგუნდელები იმის ასახსნელად შეკრიბა, რა უნდა ეთქვათ კამერების წინ და რით უნდა გაემართლებინათ მარცხი. Უცნების დეპუტატები უსიტყვო მორჩილებით უსმენდნენ. ჩვენი ინფორმაციით იყო მხოლოდ რამდენიმე, ვინც პირდაპირ იკითხა,
რისთვის დაალაგეთ ეს ყველაფერი. ობახიძე არ დაუმალავს, რომ კარგს იმ ადამიანის მოთხოვნით აუქმებდნენ, მისი დავალებითაც გაყო საპარლამენტო უმრავლესობამ თავი ამდით შარში. Ბატონო გია, გამარჯობა. Პირადად თქვენ ვინ გითხრათ, რომ კანონპროექტის გაწევა იგეგმებოდა პარლამენტიდან? Როგორ გაიგე თამაში შესახება? Როგორ გავიგე, რას ნიშნავს? Მაინტერესებს, ვინ შეგატყობინათ ლიდერებიდან? Ირაკლი კობახიძე იყო ეს ადამიანი, ვინც გითხრათ, რომ კანონპროექტია გაწეულიყო, თუ ირაკლი ხარებაშვილი? Არა, ერთად მე ვიღეთ გადაწყვეტილება. Ირაკლი ხარებაშვილი არ ყოფილა ამ თემის გადაწყვეტილება. დიდარაძემ თქვა, რომ დისტანციურად მიიღეთ გადაწყვეტილება, ჩატში დაიწერა, და მაინტერესებს, ვინ დაწერა. ხო, დისტანციურად ფაქტობრივად, როცა არ ვიყავ ფიზიკურად ერთმანეთს, ახლის შესაძლებლობა რა არის ამაში? Ფას გულის ხმობთ ერთ ბანკში. Ვინ გაგაგებინათ, რომ კანონპროექტის გაწევა იგეგმებოდა? მაგრამ რა იქნებოდა? კანონპროექტის გაწევა რა? Da, este ceva pasiv. Da, uite, da, este ceva. Nu te uiți, doamne, tu gata să. Bătăne mamuca. Bătăne mamuca. Gata, cer de terți sus, te așteptă. Da, uite, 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 ახალგაზრდების საკმაოდ გულწრფელი პროტესტი და ჩვენ გავითვალისწინეთ ეს. ქართული ოცნება ქუჩაში გამოსულმა ხალხმა შეაშინა. პროტესტის გამო პარტიაში რამდენიმე წევრის შეკავება უკვე ფიზიკურად უჭირდათ. დეპუტატები წასვლას აანონსებდნენ. უმრავლესობა ჩამოშლის ზღვარზე იდგა. მთელი პარტია ცდილობდა ჩაეხშო პროტესტი, რომ ამბავს გარეთ არ გაეჟონა. Депутатების მოქმედებებს სუსი აკონტროლებდა. ჩვენი ინფორმაციით, ოპერატიულ ცნობებს პარტიის ლიდერებს უგზავნიდნენ. ატყობინებდნენ, ვინ რას ლაპარაკობდა ტელეფონით და ვინ იყო ყველაზე საშიში იმ მომენტში. ეს ინფორმაცია პრაქტიკულად დაადასტურა დეპუტატ სონგულაშვილის ისტორია. კანონის ჩაგდების შემდეგ ქართული ოცნების წევრმა სოციალურ ქსელში დაწერა, რომ ამ კანონის მიღება შეცდომა იყო, მაგრამ შვიდ წუთში სტატუსი წააშლევინეს. Liders ერთგულებას ეფიცებოდნენ მხოლოდ ისინი, ვინც დავალებების უპირობო შემსრულებელია. Არ გიქნით დისკომფორტს, რომ ნოტარიუსის როლი შეგასრულებინეთ დეპუტატებს? Მე გეტყვით ერთ თავარ რამეს. Ჩვენ ნოტარიუსის როლი კი არ შევასრულებთ. Ჩვენ ვიღებდით შინაარსობრივად სულ სხვა კანონს, ვიდრე მას იარლიყი მიაწერეს. Მაგრამ როდესაც დადგა საშიშროება, რომ მომხდარიყო ქვეყანაში სიტუაციის დესტაბილიზაცია, მშვიდობის დარღვევა, თუ გინდათ ერთი ახალგაზრდას ისეთი დაზიანება ან პროვოკაცია, რომელიც გამოუსწორებელი იქნებოდა, ეს ხელისუფლება თავისი შინაარსით სულ სხვა ხელისუფლება არის, რომელიც არ დაუშვებს იმას, რომ პროვოკაციულად იქნას. Თუ გინდათ ერთი ახალგაზრდაც დაზიანებული. Ის შეიძლება, ბატონო ანრი, ნოტარიუსის როლი რომ შეგასრულებინეს, უხერხულობას არ გიქნით ეს, ბატონო ანრი? უკაცრავად. დამოუკიდებელი გადაწყვეტილების მიღება როცა არ შეგიძლიათ, ეს ბრაფასი აქვს ბატონო ანრი, ასეთ დეპუტატობას და ასეთ მანდატს, როცა დამოუკიდებლად ვერ იღებთ გადაწყვეტილებებს? ივანიშვილის დასაცავად პარლამენტში შექმნილი ხალხის ძალა ყველაზე მძიმე მდგომარეობაში აღმოჩნდა. კობახიძის დაწერილი კანონპროექტის გამო ჯოხი მათზე გადაწყდა. პარლამენტის სამწუთიანი სხდომის დროს დეპუტატები კამერების წინ დარცხვენილები იდგნენ. წინა დღეს რომ რეპრესიებს აანონსებდნენ, მეორე დღეს ხმის ამოღების სურვილიც კი არავის ჰქონდა. რაფასი აქვს მანდატს, როცა დამოუკიდებელი გადაწყვეტილების მიღება არ შეგიძლიათ? თქვენ გაიწრიეთ თუ ირაკლი კობახიძე? თქვენ გააცილებთ დეინფორმაციას? თქვენი შვილების თაობა მოღალატედ გამოგაცხადათ, ბატონო გურა. თქვენ ხო? კი, გამოგაცხადეთ. თქვენი შვილების თაობა, აი რუსთაველზე რო დგას იმ ხალხმა, ბატონო გურა. ფაშისტური და ბოლშევიკური მოწოდებების გამო თქვენ გამოგაცხადეთ მოღალატეობა. რაფასი აქვს დეპუტატობას, როდესაც დამოუკიდებელი გადაწყვეტილების მიღება არ შეგიძლიათ, ბატონო გურა? ღალატში გამხილეს ადამიანებმა. ღალატში გამხილეს. რამდენი შვილი ყავს, იცით?
ახალი თაობა დგას ქუჩაში, რომელიც უარს ამბობს რუსულ კანონზე და არაფერთან არ არის, არაფერთან არ არის ახალი თაობა ამბობს ძილობასთან, არც ეთიკასთან, არც კულტურასთან. აბსოლუტურად გამარგინალებულები ხართ. რას ქვია შვილების თაობა? აი, რას მეტაპანაკი, რა სპეკულაცია? ახალი თაობა რომ დგას, ახლა პირველად გაიგე. აი, მეორე თქვენი სიტყვები რა, რატო წვით სიტყვები? თქვენი შვილების კი არ არის. მე ამბობ ზოგადად, შვილების თაობა, ახალგაზრდა თაობა. რამდენ წელს შვილი ყავს, იცი? არ ვიცი, რომელი შვილი ყავს და მითხარით, კარგი, სხვა კითხვაზე მიყვასო. ჩვენს კვალიფიკაციას და თქვენს რეპუტაციაზე იმსჯელეთ უკვე. კვალიფიკაცია მოიმატეთ, განათლება მოიმატეთ, ზრდილობა მოიმატეთ. ბატონო, თქვენ როგორ საუბრობთ განათლებაზე? ნოტარიუსის როლი შეგასრულებინეს. ჩემთან მოგზანდით მერე. ნოტარიუსის როლი შეგასრულებინეს. თქვენი საქმე არ არის, თქვენ უნებლიეთ ამაზე და არ გეუხერხულება. 100,000 საზოგადოება შეიყვანეთ, აი ეს 100,000 ადამიანი თქვენ შეიყვანეთ შეცდომაში. ქართულ ოცნებაში ახლა რღვევის წინა პერიოდია. პარტიიდან წასვლის მსურველებს ჩვენი ინფორმაციით ძლივს აკავებენ. კამერების წინ. ამას რა თქმა უნდა ახლა არავინ აღიარებს, მაგრამ სამეგობროში დეპუტატების ნაწილი ამბობს, რომ გაძლებაზე არიან. აპირებთ უმრავლესობის დატოვებას. არ კი გატო დილ გაიგეთ რამე. აპირებთ უმრავლესობიდან დასვას. არა, რატომ დაგავიდო? იწყავით თქვენ წინააღმდეგი რუსული კანონის გუნდში, მაინც დააფიქსირეთ განსხვავებული პოზიცია. წინააღმდეგი იყავით რუსული კანონის წინააღმდეგი იყავით, ბატონო გივი. ბატონო გივი, თქვენც მორჩილი იყავით. სამშობლოს მოღალატები, ასე დაარქვა ხალხმა იმ პოლიტიკური პარტიის წევრებს, რომლებმაც რუსული კანონის მიღებით ქვეყნის ევროპული პერსპექტივის მკვლელობას სცადეს. თქვენ გიერავთ მერე, რომ მე მოღალატე ვარ ადამიანი. როდესაც წინ მიდგას ადამიანი, ის ქალბატონები, რომლებიც ამოხდნენ შავლებიდან და კივიან ბოლოხმაზე, რომელიც ლანძღავს შენ პატრიარქს, ბილწავს ტაძრებს, არ არის ქრისტიანი, დარწამს ამ ქვეყანაზე არაფერი და ის მეუბნება მე, რომ მე ვარ სამშობლოს მოღალატე, რომელსაც ისინი ნამყოფი არ არიან იმდენჯერ ტაძარში, რამდენიც მე პირადად მე ვარ გაშენებული. ხალხი ამბობს, ხალხი პოლიტიკური ოპონენტები კი არა, ოპოზიცია კი არა. ძალიან მალე, ძალიან სტუდენტებია ახალს, ძალიან მალე ყველაფერი კარგად გაიგოთ, რო უნდა ყველაფერს, იმიტომ რომ მე არა ვარ მოღალატე, მე ვთქვი ის, რასაც მე შინაგანად ფიქრობ. ეხლაც ესე ვფიქრობ. ნატა საბანაძე ქართული ოცნების ხელისუფლებაში 8 წელი იმუშავა. 8 წელი ის ყველა მაღალი რანგის შეხვედრაზე იჯდა. ევროკავშირის გზავნილები მიქონდა საქართველოს მთავრობის მეთაურებამდე, მათ შორის ბიძინა ივანიშვილთან. საბანაძე ამბობს, რომ რუსული კანონის მიღებით და ევროპული პერსპექტივის მკვლელობით ქართული ოცნება უპრეცედენტო ზეწოლის ქვეშ იყო. დასავლეთმა საქართველოს ხელისუფლებას პირდაპირ უთხრა, რომ იდგნენ ქუჩაში გამოსული ხალხის გვერდით. თუ დააკვირდებით განცხადებების სიმწვავე, თანდათან ზვიარდებოდა, ფაქტურად ყოველ დღე ზვიარდებოდა, როდესაც გამოჩნდა, რომ ეს არ არის მხოლოდ ესე ვთქვათ ხალხის ძალის რაღაცა ახირება, ეს არის მთლიანად მართველი გუნდის, ყველანი ერთხმად ასე ვთქვათ დაირაზნენ და დგანან ამის უკან. მე მგონი ოცნების ხელისუფლების პირობებში უპრეცედენტო რაოდენობის განცხადება იყო ყველა მხრიდან. იქნებოდა იყო ასევე დიპლომატიური არხებით ზეწოლა, რომელიც შეიძლება იყოს, რომ გადამწყვეტი იყო საბოლოოდ იმ ასე ვთქვათ შედეგის მისაღწევად, რომელიც რეალურად მივიღეთ, როდესაც ხელისუფლება უკან დაიხია. ზეწოლა დაიწყო, მაგრამ ამით არ დასრულებულა. ივანიშვილის პარტია, რომელიც ცდილობს ევროკავშირის კანდიდატი წევრის სტატუსი არ მიიღოს, თავისუფლად უკვე ვეღარ იმოქმედებს. ახლა ივანიშვილის პოლიტიკურ მემკვიდრეებს მოუწევთ ყველა იმ მოთხოვნის შესრულება, რომელიც ბრიუსელს გააჩნია. ხალხის წინააღმდეგ სვლას გაფრთხილებული არიან, რომ არავინ შეერჩეს.